ბრძოლა 18 წლამდე ასაკის მოყვარულ სპორტსმენთა შორის. სუბუთი წონითი კატეგორია. ლურჯი კუთხე. იოანე ბიკოშვილი. Ziteli Kutche, Irakli Beridze. Irakli Beridze. ასაკი 16 წლის, ზონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 183 სანტიმეტრი, სამოყვარულო დებიუტი, წარმოადგენს კლუბს ვეფხისტყაოსანი, საქართველო, თბილისი, იონე ბიკოშვილი. წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში, ასაკი 16 წლის, ზონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 185 სანტიმეტრი, სამოყვარულო დებიუტი, წარმოადგენს კლუბს მგლები, საქართველო, აჭარა, ირაკლი ბერიძე. 3 ორწუთიანი რაუნდი, რეფერი რინგზე რაულ თუთრაული, პირველი რაუნდი. Машасе, დაიწყო პირველი ჯოი, ძალიან მოულოდნელი დარტყმა ვეფხვის ტყავსნის მხრიდან. ხო, ფეხებით მუშაობს ხოთა შორის. ბიკოშვილის მხრიდან ვეფხვის ტყავსნის სპორტსმენები გამოირჩევიან ძალიან ისე კარგი სტრაიკინგით, ასე რომ ვთქვათ, ისე კარგად იყენებენ ფეხს. და ნახოთ აბა. როგორ ძოლა შემოგთავაზე? Distancias Krznovs kargat. Pirvel nomrat mushaobs vefkhis tqavsnis mebrzoli. E sakmaot kargat mushaobda akhamde da ekhla unakhot ava klinchi ra ikneba. Tsudat moqva. Beridze. Ნამდვილად, აქედან ყველად ხარჯავს ენერგიას, აქედან ვერ დაახრჩოს ფიზიკურად, უნდა გაანვითაროს. უნდა გაიქცეს. ან უნდა ადგეს, ნამდვილად. ბიკოშვილმა მიიყვანა, მიაცურა კლეტკასთან და არ ვიცი ხა იქ რას აპირებს. ნახოთ, აბა, როგორ გაანვითარებენ ბიჭები. ბერიძეს არაწყობს სამ პოზიციაში ყოფნა, უნდა ადგეს ის აუცილებლად. თუმცა მუშაობს ქვევიდან. ბიკოშვილი ის მომგებიან პოზიციაში არის, გვერდითა კონტროლზე აღმოჩნდა. Da, ati tsami darcha pirveli raundis dasrulebamde. Aks khonda am tsam shansi Beridzes rom amdgari qopekse, tumsa ar gamoiqenes shansi da unda adges ara tsqovs es pozitsia. Pirveli raundits damtavrda. Thank you.
რაუნდი. Რამოდენიმე წამში მეორე რაუნდი დაიწყება, სპორტსმენები არიან მომზადებულები და მეორე რაუნდიც იმ წამში ფეხით მიაწოდა. Ბიქოშვილი მეგრევე დაიწყო და ეტყობა რომ სტრაიქში უკეთესად არის, ფეხზე უკეთესად გრძნობს თავს. და იყენებს კიდევაც მის დადებით დისტანციის გრძნობა, მანძილის გრძნობა უკაცრავად. ეხა 16 წლის და 17 წლის ბიჭისთვის ეს ძალიან ძიმე დარტყმა მიაყენა ლოგიკით. ბერიძე აი კიდევ მუცელში ნახე. ბერიძეს ჭირდება რომ ეჭიდაოს, რადგან უპირატესი არის ამ შემთხვევაში ბიკოშვილი. თუმცა თითქოს ეჭიდაობა კი გადაიყვანა. ეჭიდაობაში ჯერჯერობით ბიკოშვილი მე მგონი ჯობია. ბერიძე უნდა ადგეს არაწყობს ეს მდგომარეობა არანაირად. უბრალოდ გაჭედილი ასე რომ ვთქვათ. დრო გაჰყავს. არა წოს მას ეს პოზიცია. ნახოთ, აკ ეს ერთ უაგა შეიძლება არა. არა, უბრალოდ დროს გაიყვანს ეს. აქედან ნამდვილად დააყენებენ ფეხზე. აქედან ნამდვილად ვერ გაკეთება კიუნეული. შევიდა ვერიძე რა თვითონ გონი დაახრჩობს, მაგრამ ესე ჰაერში არ ამგონია რომ დაახრჩოს, რა ვიცი. სიმაღლე ეწინააღმდეგება ამპლიტუდას ასე რომ ვთქვათ. თან 10 წამი დარჩა, არა. არ შეიძლება დაახრჩო. კი, ეხლა შეიძლება, მაგრამ დამთავრდება დრო ვერ მოასწრებს სავარაუდოდ. თან გაექცევა. ნამდვილად. მეორე რაუნდიც დამთავრდა. მესამე რაუნდი. და მესამე რაუნდი. ისევ იგივე სერია ფეხის. გადაიყვანა, ძალიან დაღლილია ბერიძე. და მის მინუსებზე მუშაობს. უკვე ბიკოშვილი და ბერიძე იბრძვის აინც. ახლა ბერიძე უნდა შევიდეს ფეხში, არ ზურგი არ უნდა მისცეს არანაირად, არაწყოს მას. ის სერი არ უჭირავს კარგად ბიკოშვილს, აქედან რთულია დახრჩობა. მაგრამ სპორტსმენები დაღლილები არიან უკვე. ისევ პარტერში მიმდინარეობს ბრძოლა. აი, თავში არ მოარტყოს, თორე მიიღებს მინუსკულას გაფრთხილებას ან დიდი ალბათობით დისკვალიფიკაციას, რადგან თავის დარტყმაში, თავის არეში დარტყმა არის დისკვალიფიკაცია. ხოლო 18 წლამდე ასაკში მინდა შეგახსენოთ, ვინც ახლა შემოგვიერთდა. 18 წლის ზევით შეიძლება თავის არეში დარტყმა და კიდევ წესები შეიძლება და ასევე დროც. აი, ხელის ბინეოს უკეთებს. ის მაგრამ გონი დრო არ ეყოფა, ნახოთ, მაინც ვერაფერს გამოურიცხავთ. ათი წამი დარჩა. ну ეს ბრძოლა ესე დამთავრდება. კარგად მუშაობს ბიკოშვილი კორპუსში. ნამდვილად
სამი რაუნდი დამთავრდა ბიკოშვილის უპირატესობით. გამარჯვება მიულოცოთ ლურჯი კუთხე იონე ბიკოშვილი. მიულოცოთ იონე ბიკოშვილის გამარჯვება ლურჯ კუთხეს და გადავალ 18 წლამდე ასაკში ბოლო ბრძოლაზე, მეცხრე ბრძოლაზე, ხოლო ამის შემდეგ დაიწყება უკვე